აბა, ბაჭიტას ანბოქსინგების დროა. გავხსნათ ბაჭიტას ანბოქსინგები. ოჰოჰოჰო, ბავშვობაში რაც არ მღირსებია, ეხლა მეღირსა, ეხლა. აბა ვნახოთ რა არის ეს უკვე გაიხსნა. ო ო ჩუპაჩუპსი. სათამაშო. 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 და ნახეთ როგორი ბარათები ამოვიდა. ბაჭიტა. მოიგე უფასო დაბადების დღეო. ხალხო, ნუ თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ დაბადების დღე. მოკლედ, აბა გავხსნათ კიდევ. გავხსნათ, აბა რეები დევს. ო, მე მგონი კოლექცია მეწყება სათამაშოების. ნახეთ როგორი ჯეკლასია თუ რა არის ეს. ჩუპა. ნახეთ. და ვიუ ნახეთ რა საყვარელი ყუთებია. დედიკოებო და მამიკოებო, ბავშვებს უყიდეთ. თან შეღავათიანი ფასი აქვს ძალიან. ო, აქ უფრო მომწონს საჩუქრები. Oh my god. ია. ნახეთ შემდეგი რა არის? ბაჭიტას რა აქვს კიდევ? უსაყვარლესი ვარდისფერი ბოქსი. გოგოსი და ასევე გვაქვს ბიჭის. ესეც ბიჭის. აი, ბიჭი გოგო. ეხლა გავხსნათ, მოდი პირველი ბიჭის. აბა როგორ ვიხსნებით? რა მაგარი საჩუქრები ამოდის, შეხედეთ. რა მაგარია. აქ შეგიძლიათ რაღაცები დააწეროთ ფლომასტერით, რაღაცა დაფასავით არის. ჩუპაჩუპსი, რა თქმა უნდა. სტიკერი, პატრიკის და დაბადების დღის ვაუჩერი. და რა თქმა უნდა რაღაც რუღაცეები. აბა გოგოსაში რა დევს? ნახეთ, უსაყვარლესი ჩანთა. რა ლამაზი რაღაცეები დევს. გოგოების სამაჯურა. ჩუპაჩუპსი რა თქმა უნდა ყოველთვის, ეს რა თქმა უნდა. და ვაუჩერიც. აქ შეგვიძლია დავამაგროთ ეს ჩანთა, ნახეთ. ავიღოთ. გავუკეთოთ აქ. შეგვიძლია ფული ჩავყაროთ, რაღაც რუღაცეები, ეს სათამაშოებიც შეგვიძლია ჩავდოთ შიგნით, რაც გვიყვარს, რაც მოგვწონს და გავიდეთ საშოპინგოდ. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამდენ საჩუქარს მე არ დავიტოვებ და აუცილებლად ჩემი უბნის ბავშვებს დავურიგებ აი ამ ყველაფერს. აბა მე მართლა რაც მინდა ეხა ამ ხელა ბიჭს. ევროპროდუქტ.